გამარჯობა ქალბატონებო და ბატონებო, ჩემო Facebook-ის მეგობრებო, მოგეხსენებათ, მე გახლავართ თემურ მიქაუძე, ჩემი საავტორო პროექტი ლაკმუსი ბინარის ვინ. პროექტის მიზანია ჩვენი უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მონაწილეების გაცნობა, წარდგენა ერთმანეთისათვის, ჩვენი მსოფლმხედველობის, ჩვენი შეხედულებების გაზიარება და არა მარტო ჩვენი უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მონაწილეებისა, ასევე იმ პოლიტიკოსებისა, ვისაც განწყობა ექნება რომ ხალხთან ისაუბროს, ჩვენთან ისაუბროს და გაგვიზიაროს თავისი შეხედულებები. ამ ჯერზე სიმართლე გითხრათ, მე ვთვლი რომ ყავს სტუმარი, რომელთან ინტერვიუც იქნება ერთ-ერთი ყველაზე თუ ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არა, ყველაზე მნიშვნელოვანი ინტერვიუ იმ ინტერვიუებთან შედარებით, რომელიც აქამდე გამიკეთებია და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება, რომელსაც ასის გავაკეთებ, იმიტომ რომ ქალბატონი ხათუნა ჟორდანია გახლავთ ის პიროვნება, რომელიც უშუალოდ იღებს მონაწილეობას 1995 წლიდან დაწყებული იმ პროცესებში, რომელი პროცესებიც ქართული ხალხის ძალაუფლების აღდგენას ემსახურებოდა. კერძოდ, ის უშუალო მომსწრეა და მონაწილეა 1995 წლის 24 აგვისტოს პარლამენტის მიერ მიღებული კონსტიტუციისა, ასე ვთქვათ, იქ იყო უშუალოდ მონაწილეობდა ამ პროცესებში, ძალიან ღელავ, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინტერვიუ და მინდა რომ ყველა ვინც დაიწყეთ მოსმენა ბოლომდე ჩაყვეთ. ფაქტობრივად ჩვენ უნდა გავხსნათ დღეს ამ საუბარში, საიდან მოდის ის დაღლისთავი, სად არის დამარხული გული რო უჩანს. ქალბატონო ხათუნა, დამეხმარეთ გეთაყვა, გავხსნათ ყველაფერი რაც შეგვიძლია, ხო? და მომეხმარეთ რომ ეს დაძაბულობაც მოიხსნა, იმიტომ რომ ფაქტობრივად მე და თქვენ დღეს ქართული ხალხის წინაშე, Facebook-ის კითხვის წინაშე უნდა წარსდგეთ საშინელი სიმართლით, თავზარდამცემი სიმართლით. მე მაგალითად თავზარი დამეცა, როდესაც ეს ყველაფერი გავიკე. მოყევით რამოდენიმე სიტყვით ეს შვენიერი ქალბატონი ხათუნა ჟორდანია ვინ ძანდება. ხათუნა ჟორდანია ძირითადად მაინც მე ჩემთან მოვიაზრებ როგორც წერლად, ვარ რამოდენიმე წიგნის ავტორი. გარდა ამისა ვარ სოციალ-დემოკრატიული პარტიის გენერალური მდივანი დღემდე. ხათა წლების განმავლობაში პოის შემთხვევები, რასაც ჩვენი პარტიაც შეხოდა, ნუ რა თქმა უნდა, თავმთავრია პიროვნულად, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეც. რაც შეეხება როგორც თქვენ ბრძანეთ იმ საკითხებთან დაკავშირებით, მე მარტო არ მეწოლია, ასე ვთქვათ, და ეს არ იყო ბრძოლა, ისეთი, რომ ვთქვათ, რომ ბრძოლას თუ დავარქვათ ამას ჩვენ მოღვაწეობდით ამ საკითხებში ბატონო ჟურნალისტთან ერთად. და ძირითადად მარტო კი არ ვიკრევდით ამ საკითხებს, ასევე კონკრეტულად ვითხოვდით ამაზე პასუხებს. ეს იქნებოდა ხელისუფლება, პარლამენტი, მთავრობა და ასე შემდეგ. სხვათა შორის პოლიტიკური ორგანიზაციები, რომლებიც იმ გარკვეულ ხელისუფლებას იყო ამას, ზოგი არაყვა და საკმაოდ თვითმიშნები იყო იმ პერიოდში, როგორც დღეს. გარდა ამისა, რომ მიმაჩნია ვინაიდან ესეთი საკითხი დადგა და დღემდე ესეთი საკითხი არის, მიმაჩნია რომ ჩვენ 20-წლის ციკლში მოგვიხდა ცხოვრება გარკვეულ ნაწილს და საკმაოდ დიდ ნაწილს ჩვენი საზოგადოების და ჩვენში დემოკრატიული ღირებები არ იყო გაცნობიერებული. სტაილის გამო ფისარგებს და ყველმა ძალებმა, კომუნისტურმა ძალებმა მომიდა თქვა ეს ეროვნული ფრონტი შეერაღებული გზის დამხობის შემდეგ და რასაც მოყვა შემდგომ მთელი სისტემური ცვლა და ამ სისტემური ცვლაში მთავარი მაინც მომენტი იყო 1995 წლის 24 აგვისტოს კონსტიტუციური ცვლილება. სწორედ აქედან წამოვიდა მთელი ის უარყოფითი პროცესები, პოლიტიკური ეკონომიური სტაგნაცია და ის სიტუაცია, რასაც დღეს ჩვენი საზოგადოება იმყოფება. სულ რევოლუციური ნაღმებით, რატომღაც და ეს ნაღმები ამ სისტემიდან მოდის ხალხიდან, ან იგივე პოლიტიკური ორგანიზაციებიდან, რადგან ძალიან ბევრი ნაცნობი არასდროს ახლა მსოფლიოს შეგვიძლია განახლოს. კარგი. კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს, რომ ქალბატონი ხათუნა ჟორდანია გახლდათ ამ წლებში სოციალ-დემოკრატიული პარტიის გენერალური მდივანი და დღესაც. ესე იგი,
1995 წლის 24 აგვისტოს 250 კაცი პარლამენტში, ხო? კენ სუყრის, ედუარდ შევარდნაძის პარლამენტი დავარქვეთ ესე ვთქვა. კენ სუყრის კონსტიტუციას, რომელი კონსტიტუციას როგორც თქვენ ბძანეთ, აღმოჩნდა, ანუ ან შეიძლება კონსტიტუცია არა, შეიძლება ვთქვათ, აქედან დაიწყო, ამ მომენტიდან დაიწყო ქართული ხალხის სიდუხჭირე. რასაც დომინოს პრინციპით მიყვა საერთოდ ყველა სფეროში მოვლენების გაუარესება და ამ მდგომარეობამდე დღემდე მოვედი და უკვე თითქმის აღარ არის სადღა უნდა წავიდეს ეს სიტუაცია სტანდარტულია. ხო. ასე რომ კონკრეტულად ამდა გითხრათ და ხო ძირითადად ჩვენ როდესაც დავიწყეთ აი ამ საკითხების ყველა ამ საკითხების მიმართ მიზან მიმართული ეს ეს იყო ძირითადად რომ ჯერ ჩვენ პოლიტიკური ორგანიზაციებიდან და ჯერ უშუალოდ ხელმთავრობის ხელმძღვანელობიდან გაგვეგომათი აზრი, იმიტომ რომ ბრძოლას თავიდან არაფერი არ აქვს, ავიღოთ ამ მიტინგი მოვაწყოთ ან რაღაცა, თუ იქნებ მოდი სახელმწიფო გარკვეული თანხმობებზე და შეთანხმებებზე. ამიტომ ჩვენ როდესაც გადავწყვიტეთ პოლიტიკურმა საბჭომ ხელმძღვანელობა რა აი ამ პრინციპით და ბატონი ვაჟა მალაღურაძის პოლიტიკური თავმჯდომარეობის სტატუსით ხელმძღვანელეთ აი ამ ყველაფრი და მიწერეთ წერილი ბატონ მიხეილ სააკაშვილს, რომ ბატონო მიხეილ მდგომარეობა აღწერეთ და თქვით, რომ თუ უნდოდა შევარდნაძის სისტემის ცვლილების განხორციელება, ეს უნდა მომხდარიყო აუცილებლად იმ კონსტიტუციური არასწორი არ მანდატური ფარისეული კონსტიტუციური ცვლილების და გამოსწორება. რაზედაც და ასევე რეფერენდუმის საკითხების ხალხისთვის თავისუფლების საკითხებში მიმიჭება. რაზედაც, რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზე ვარ მოგვივი და შემდგომ იწერეთ ის პარლამენტს და წამოვიდა ეს მხოლოდ წერილობითი ბიწერმოწერა და პასუხები. მაგრამ ძირითადი მოვლენა რაში არის? ძირითადი მოვლენა არის ის, რომ თუ უნდოდა ედუარდ შევარდნაძის კონსტიტუციური ცვლილების განხორციელება, მას უნდა ეხელმძღვანელა ნორმების კანონიერების შესაბამისად, რაც ეს მან არ გააკეთა. კერძოდ, 1995 წლის 25 აგვისტოს მან შეკრიბა თავის სატელიტი პარტიების, სხვათა შორის მაშინ იურიდიული კომიტეტის პარლამენტის თავმჯდომარე ბატონ შალვან ათელაშვილი, რომელმაც ძალიან კარგად ეს პროცესები რაც იყო და როგორ შეკრიბა სატელიტები, შეკრიბა არასამთავრობოები და განახორციელეს კონსტიტუციური ცვლილება, რაც ითვლება კანონდარღვევა და კერძოდ რატო. კონსტიტუციის 21 წლის მაშინდელი მოქმედი კონსტიტუციის 21 წლის კონსტიტუციის 57 მოქმედ კონსტიტუციური ცვლილება უნდა განხორციელებულიყო პარლამენტის 2/3 გადაწყვეტილებით და თუ დალაში უნდა შესულიყო ეს პროცესი, დალაში შესული ეს უნდა გადაწყვეტილიყო სახალხო გადაწყვეტილებით, ანუ ეს უნდა მიღებულიყო სახალხო გადაწყვეტილებით. პარადოქსია, მაგრამ დღემდე ის კონსტიტუციური ცვლილება დალაში შესული არ არის, კანონიერ დალაში, მე ვუსმობ კანონთან შესაბამისობაში. ანუ რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ფარისეულად განხორციელდა ეს რაღაც გარკვეულმა გუნდმა სისტემამ და სხვათაშორის მე ესენი სულ ამბობდნენ, რომ ჩვენი გუნდი იმის მაგივრად ერთვა, რომ საქართველო ქართველი ხალხი ქართველიერი, მთელი ქართველიერი, ისინი მხოლოდ გუნდურ ვიწრო პარტიულად მოხმედებენ და სხვათაშორის დღემდე აი ამ სისტემით მართავენ სიტუაციას. ეს არის ელემენტარული პარტოკრატიული გუნდური მართვა, გადმონაშთი კომუნისტური ხელისუფლებიდან ძალიან ცუდი მახინჯის სახით. იქ ემაინც ადამიანების აზრს რაღაცნაირად იყო მიქვალიფიკინებული, თუ როგორც იყო, სინამდვილეში არ იყო და დაახლოებით აი ასეთ სიტუაციაში ვარ დღემდე. მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციის დღემდე თუ გადავშვით ჩვენ კონსტიტუციას, კონსტიტუციის მეხუთე მოცულში გარკვეულად წერია, რომ ჩვენი ხელისუფლების წყარო არის ხალხი და რომ მართლობრივი სისტემა კონსტიტუციური წყობა არის უშუალო დემოკრატია. უშუალო დემოკრატია იქვე მესამე მოქმედი, რომ დაუშვებელია რომელიმე სახელმწიფო ფორმის მიერ ამ უშუალო დემოკრატიის მიფრთება. ანუ რა გამოდის ეს? გამოდის ეს, რომ პარლამენტს დღეისათვის და იმ წლების მთელი განმავლობაში წარმომადგენლობის ორგანოს
მითვისებული აქვს თელი უშუალო დემოკრატიული სახალხო ხელისუფლება. უზურპაცია მოხდა აი ამისი და სინამდვილეში განხორციელდა სწორედ აი ეს კონსტიტუციური ცვლილება ხალხის საწინააღმდეგოდ და პარტიის და პარტიების საწინააღმდეგოდ. ამიტომაც არის, რომ შევარდნაძეს მერე არც ერთი ხელისუფლება იგივე შევარდნაძეს თვითონ, სააკაშვილის თვითონ და მომავალში კიდე რა რევოლუციური ნაღმიდებს რა ჩვენთან სამყარო ჩვენ ქართულ ხალხს ნამდვილად არ გინდა. ამიტომაც ასე სულ გაჩერებული და ველოდები რაღაც კიდე უკეთეს მომავალს, რაც სხვანაირად არ იხილება სამწუხაროდ იმის მაგივრად, რომელიც მოხდეს კანონიერ სამართლებრივ ჩარჩოებში და კონსტიტუციის შესაბამისად. იმის მერე, როგორადაც მოუნდათ, ისე მოიგდეს საქართველოს კონსტიტუცია გარკვეულმა პარტოკრატებმა, თავიდან ხრებზე თარგული, დასრულებენ იმ დაკვეთებს, რაც მათ დაარა ხალხს. და ვარც დღემდე ამ მდგომარეობაში, ეს არის რეალობა და ელემენტარული. რაც საზოგადოება მე ვფიქრობ უნდა იცოდეს, ან ხდებოდეს, ან რატომ არ უნდა ხდებოდეს. აი ეს არის ჩემთვის საკმაოდ გაურკვეველი. ხალხი, იმიტომ ხალხი გარკვეულად ხდება რა სიტუაციაშიც არის, მაგრამ თვითონ დაკვეთები იგივე მასმედიასთან, დაკვეთები იგივე არასამთავრობოებთან არ მოდის ხალხის სასიკეთო და სახალხო, რადგან ამას ჯერ კიდე უცხოები დააჟვერებენ, რასაც ჩვენ ვამბობთ ახლა დღეს. ჩვენ არ ქონდა ამის საშუალება, ძალიან ბევრი ბარიერები ქონდა, რომ ეს არ ცოდნოდა ხალხს, რატომ რა არის საფუძველი, რატო ვართ ამ მდგომარეობაში და რა შეიძლება იყოს გამოსავალი. აი ეს არ აწყობ გარკვეულ ძალებს. ძალიან ბევრი მიზეზის გამო არ აწყობ ჯერ ერთი ხელისუფლების დაკარგვის გამო. მე უშუალო დემოკრატია საკმაოდ საშიში და საკმაოდ ისეთი თემად მიიწვება თვითონ მათთვის, იმიტომ რომ ისინი კარგავენ ხალხი ბატონობის შესაძლებლობას და პირიქით ხალხმა უნდა იბატონოს, გამოდის მთელს მთავრობაზე და ესეც არის სინამდვილეში ქართველი ხალხისთვის. გადასახადებსა, ბიუჯეტსაც ესენი ქმნის, დაკვეთასაც ესენი უნდა ადგილდნენ, იმიტომ რომ ამ ხალხის საშუალებით არსებობენ ის გარკვეული ჩვენი სამინისტროები იქნება, მთავრობა იქნება თუ ხელისუფლება. ესენი თუ არსებობენ, ეს ხალხის პარტი არსებობენ. ხალხი მათ უცხადებს მდობას, მაგრამ სინამდვილეში, გარკვეულ 20 წელიწადში ახლა, მაგრამ სინამდვილეში შემდგომ ისევ თავიანთ პარტოკრატიულ და თავიანთ პოლიტიკურ ბიზნესს ახორციელებენ და ძალიან ბევრი კიდევ თავის პირად ინტერესებსაც დიდებიან მეტად, ხალხზე მეტად და სხვადასხვა. იმიტომ რომ თვითონ ბუნებრივი ეროვნული რესურსები არის მითვისებული. როდესაც ხდება სახალხო, როდესაც ჩვენ ვამბობთ უშუალო დემოკრატია და უშუალო დემოკრატია ან სახალხო ძალაუფლების პირობებში, წილი ეროვნული რესურსი ეკუთვნის თვითონ საქართველოს მოქალაქეს. თუ მე ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე, ეს ისედაც ორჯერ ორი ოთხი არის. თუ მე სულთან ამ ქვეყნის არის, თუ მე ვამ ამ ქვეყნის წყალი შემიძლია დავიო, თუ მე ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე, მე რა თქმა უნდა წილი უნდა მეკუთვნებდეს ეროვნულ ბუნებრივ რესურსში. განურჩევლად საქართველოში მცხოვრები ეროვნული ეთნიკური უმცირესობის, ანუ ისინი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არიან. რაშიც იგულისხმება მთელი ერი, რომ აშენდეს და აშენებული ერი სახელმწიფო, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა საზოგადოებრივ ურთიერთობებში. სინამდვილეში რა ვიცი, წარმოებები მთლიანად მოშლილია, სპონსორობით და რაღაცა ისეთი დახმარებებით, ქველმოქმედებით ხორციელდება სოციალური დახმარებები პურა, როდესაც სინამდვილეში ხალხი ნახულობს თავისი წარმოებები უკვე აწყობილი იმ რესურსებით, რაც ქვეყანას გააჩნია. ამისთვის სახელმწიფო უნდა დამზარიყო ამ ხალხთან, რომ თუნდაც კრედიტის ნატურალიზაციის სახით გადაცემული წარმოება დანადგარებდა ამ ხალხზე, ან კრედიტში, რომაც შემდგომ გამოეწყიდათ ეს დანადგარება, ან უბრალოდ გადაეცათ ხალხისთვის, რომ ეს ხალხს ამოეწყო. უამრავი მილიარდები შემოვიდა ახლა დახმარებული სასოფლო სამეურნეო დარგში. ძალიან ბევრი დახმარებული, მაგრამ გარკვეული ფინანსები არის, გარკვეული ხელისუფალთა ხელში, რომელიც მოსახლეობამდე საფუძვლად არ მიდის და არ ხდება ეს განვითარება.
არჩანს შეიძლება რაღაცას აკეთებენ მოქმედებას ჩადიან მაგრამ არჩანს ეს რომ ხალხს უკეთესობა წარმოებები წარმოებები გუგუნებს ან უშალოგულია დიდი და ცირამიტული ბიზნესი და კიდე საწარმოები ყველაფერი კიდევ ყველაფერი პრობლემატური საკითხი მოდის იქიდან რომ სწორედ ამ კონსტიტუციურმა ფარისეულობმა ცვლილებამ გამოიწვია ის რომ კანონი არჩევნების შესახებ არის მიღებული არა კონსტიტუციურად ანუ არა უშუალო დემოკრატიულად ანუ არა სახალხო გადაწყვეტილებით რეფერენდუმით და ასევე რეფერენდუმის კანონი. ანუ მათ როგორც უნდა მიიღეს არჩევნების კანონი, მათ როგორც უნდა მიიღეს კანონი რეფერენდუმის შესახებ, სადაც მთლიანად შეუწყდეს ხელ ქართველებს თავისუფლება და თავისუფალი გამოხატვის უფლება, რასაც ქვია. ანუ კერძოდ რა მოხდა ამით, რომ ამიტომ მოხდა ის, რომ მთელი ქართული ხალხი არა უფლება მან რეფერენდუმით განახორციელოს რაღაცა ის საკითხი, საჭიროა საკითხი ან კანონი, რაც მას არ მიწოს და ამის და მიხედვით საკმაოდ მისი უფლებები ფაქტურად მონიტორინგი არის დაყვანილი. კანონი რეფერენდუმის შესახებ ეს არის საერთოდ არის ვერ გეტყვით უშუალო დემოკრატიის და კონსტიტუციის პირობებს ჩვენ რა გვაქვს არის რა თქმა უნდა ფარისეულობაზე მეტი. ეს არის პირდაპირი უზურპაცია, სადაც მხოლოდ პრეზიდენტს ეძლევა იგივე კონსტიტუციური პირობების შემდეგ 75-მდე მოკლედ პრეზიდენტს ეძლევა უფლება კანონს რეფერენდუმის მოწოდების, ანუ ქართულ ხალხს საერთოდ არ აქვს თვითონ რეფერენდუმის კანონში არის ესე საერთოდ არ აქვს რეფერენდუმის მოწოდების და ჩატარების უფლება. ანუ რას ნიშნავს ეს? ქართულზე, ანუ კონსტიტუციურ გვარს ბატონო საზოგადოების სისტემაში, საზოგადოების საზღვარგარეთ ორგანიზაციაში ჩვენ ვართ დემოკრატიული ქვეყანა, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ვართ არადემოკრატიული შეზღუდული, რომელსაც რაღაცა გარკვეული წარმომადგენლობითი ორგანოები მართავენ. და ეს არ არის კარგი არც მათთვის. ჩვენ ამიტომ კი არ ვამოწმობთ რაღაცა უნდა ვიბრძოლოთ და აი ასეთი იმებით გამოვიდეთ ეს, იმიტომ რომ ეს არ ხდება გარკვეულწილად ეს სხვანაირად უნდა წარმართოს ეს ბრძოლა და ეს მარტო არც ჩემი გადასაწყვეტი არის არც თქვა გარკვეული ვიწრო პოლიტიკური წრეების ეს თვითონ ხალხმა უნდა გადაწყვიტოს როგორ სულს რას სულს თუ ხალხს სულს ამ სიტუაციაში ბატონო ლაჟა დარჩენა ბატონო თემო დარჩენა თუ ამ სიტუაციაში მას სულს ყოფნა მაშინ რა გამოდის მაგრამ ხალხის დამოკიდებულება, ხალხის იგივე გამოცდილება, ხალხის უკმაყოფილება აჩვენებს იმას, რომ ეს არ მოწონს ფაქტობრივად ქართულ ხალხს, რა სიტუაციაში, რა სიტუაციაში, რა მდგომარეობაში ისინი არიან, მათ უნდა წვლილება, მაგრამ არიციან ეს როგორ განახორციელონ და რანაირად, იმიტომ რომ შეიძლება კიდევ მომავალ არჩევნებში მოვიდეს პიროვნება რომელმაც ისე თავს მოახდინოს თავისი სისტემური რაღაცა მოახდინება, მოეწონოს ვი რა კაცი სისტემაში უქმია შევარდნაძეს, როგორც ეს არტაშოს მოეწონა და მე რა განახორციელა იმისი მართლა და არც არაფერი არ შეცვალა. იმიტომ მოხდა შემდგომ რაც მოხდა და იმიტომ არის დღემდე როგორც ვითარდება სიტუაცია. ანუ სანამ არ დასწორდება მაინც კანონი იგივე რეფერენდუმის შესახებ, სანამ არ დასწორდება თვითონ კონსტიტუციური სინამდვილე და უზენაესობა, მაგრამ საკმაოდ ძნელი არის, რომ ჩვენ რაიმეზე უკეთეს მომავალზე ვიფიქროთ. ხო, ეხლა უყურეთ, თქვენ არსენეთ ხალხს მოსწონს თუ არ მოსწონს. მოდი ესე პირდაპირ გეტყვით. მე საერთოდ არ მაინტერესებს რა ვის რა მოსწონს, მე თვითონ ვარ ხალხის ნაწილი, ჩემთან ერთად არის საკმაოდ ბევრი ხალხი, ის ხალხი, ვინც თავისი კუთვნილი ძალაუფლებისათვის იბრძვის და ვინც დემოკრატიის არსი იცის რა არის. გამიგეთ? ამიტომაც მე თამამად შემიძლია ვთქვა, მე ვარ ხალხის ერთ-ერთი წარმომადგენელი, მინდა ვთქვა თამამად პროგრესული წარმომადგენელი, იმიტომ რომ დემოკრატია ნიშნავს პროგრესს და არა იმას, რაც დღეს გვაქვს, ხო? ძალაუფლებას როდესაც რაღაც ფეოდალური კლანი ფლობდა თავიდან, დღეს კიდევ რაღაც გაურკვეველი კრიმინალური კლანი ფლობს, ხო?
და ამიტომაც მე მიმაჩნია რომ ჩვენი საზოგადოების წინარიგებში მდგევარ, ვისაც მართლა დემოკრატია უნდა და ხალხის ძალაუფლება. ანუ ჩვენ უკვე არ ვართ შეგუებულები ამ თემას, ამ საკითხს, როგორც ეს დღეს დგას. მე ერთხელ გიპასუხე ამ თემაზე, ბოდიში რომ შეგაჭვეტინეთ. ძალიან მოყვერაკუს გავაკეთეთ სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მინდაც მეხსნა რომ მე ვარ 25 წელი ამ პროგრესული ნაწილი, მე ვარ უშუალო დემოკრატიის წარმომადგენელი, ან მე ვარ რაღაცა ნაწილი, ეს მე თვითონ არ მიმაჩნია სწორად, თქვენი არ ვიცი ბატონო თემურ, მაგრამ ეს არ იქნება მაინც სწორი მიმართულება, ვინაიდან თუ ჩვენ საზოგადოდ ვიფიქრებთ აი ამ სწორედ ამ თემაზე, ძალიან შოსწავა ერთი მომენტით, რომ საერთოდ საერთოდ წარმოიშვათ დემოკრატია და რა მნიშვნელობა აქვს და რა სწორები აქვს მაშინ, რადგან სასურველი ეს იწოდნენ ადამიანებად საკმაოდ, რადგან საიდან მოდის საერთოდ ეს ზოგი დემოკრატიას დემონოლოგიასაც ეძახის, თუ რაღაც შემთხვევით კიდე რაღაც სასწაულები იმ ადამიანის ძალიან ბევრი რამის მოფიქრება შეუძლია, ამიტომ თვითონ საფუძველი საიდანაც არის, იმიტომ რომ მე შეხვედრილი პარლამენტის წრი, რომელსაც კონსტიტუცია იყო პარლამენტის წრი, მაგრამ კონსტიტუცია საერთოდ არ ქონდა წაკითხული. ანუ ადამიანები არ კითხულობენ, გონიათ რომ ეს კონსტიტუციას წაკითხვა ეს მათი სფერო არ არის, მათ არ ეხება და რაღაცა სხვა, რაღაც დაწერილი ისეთი რაღაცა, რაც და პირიქით ეს არის მათი მათი მთლიანი უფლება ამ საზოგადოების და საიდან ეს ყველაფერი წარმოსახა კონსტიტუციას თუ თავი დავანებოთ, ორადორი დიდი წარმომადგენელი იყო ამისი დამფუძნებელი, ეს იყო პლატონი, რომელმაც თქვა რომ წარმომადგენლობით შეიძლება რომ მიმართოს ქვეყანა, ანუ პროგრესულმა ნაწილმა, განვითარებულმა პოეტებმა, მწერლებმა, მათემატიკოსებმა, ფილოსოფოსებმა და ხალხი უნდა იმართოს წარმომადგენლობით და მართოს წარმომადგენლებმა. მაგრამ არისტოტელე, საერთაშორისო მაკედონელი აღდგა, არისტოტელემ თქვა ასე, არა ბატონო, ივე პლატონს შეკამათა, რომ ის უნდა იმართებოდეს მთელი ერის მიერ. მე თუ ვარ გლეხი, მე თუ ვარ ფერმერი, მე თუ ვარ ექიმი, მუშა, ამას არ აქვს მნიშვნელობა. მე ამ ქვეყნისთვის ვიწყო, მე ამისთვის ჩაფას, ამაში ჩემს ყველაფერს, ჩემს იდეას, ჩემს ისეთი გამრჯეობას აბსოლუტურად დაწყია, გააჩნია ადამიანს და ის საფუძველზეც მე ეს ქვეყანა თვითონ ყალიბდება. ანუ ამ ქვეყნის ჩამოყალიბებელი მაინც ეს არის, ჩამოყალიბებელი არის მთელი ხალხი, მთელი ერი და მთელი განვითარებული საზოგადოება დღეს და არისტოტელეს სახელმწიფო წყობაზე და არა ვთქვათ მე ვარ. მათი ამბობენ კომუნისტები, ისინი იყვნენ ძალიან მაგრები, ისინი იყვნენ პროგრესურები, ისინი იყვნენ აერთიანებდნენ პროლეტარებს, მაგრამ ჩვენ გარკვეულ წილად ყველას გვაქვს რატომღაც რომ ეს მე ვარ და სწორედ აქ ხდება აზრთა შეჯახებები. აქ იმ მომავალ პარტიას გვერდით რომელიც არის, იმას თავისთავი გონია, იქი თავისთავი გონია და ყოველთვის არის, ყოველთვის მიმდინარეობს ასე ვთქვათ გაურკვევლობა და შემდგომ მიშლებიანი პოლიტიკური ორგანიზაციები ვერ პოულობენ და არიან დაქსაცულები. ეს დაქსაცვა კიდე საწყალისა საზოგადოების ხალხის და საზოგადოების ტყავზე გადადის ეს ყველაფერი. რაც მე არ მიმაჩნია ეს გამოთქმა სწორად, რომ მე ვარ პროგრესული ნაწილი, ჩვენ მთელი ქართველი ერი ვართ ყველანი პროგრესული ნაწილი მთელ მსოფლიოშიც. და საერთოდ ზოგადად, რომელსაც ძალიან ჩვენი კულტურა გაგვაჩნიათ, რომელსაც ჩვენ ძალიან ბევრი კარგი წარსული დადებითი და იდეალური, მაგრამ ეს რას ვაწარმოო? თავი არის რომ წარსულში კი არ ვიყავით, ის კი არ არის თავი. რა დიდებული ენა ჰქონდა, რა დიდებული კულტურა, ძეგლები. თავი არის დღეს ვინ ვარ, დღეს რას ვაწარმოო? ვინაიდან ჩვენი მომავლისთვის დღეს თუ ჩვენ არაფერი არ ვართ, ის ძაფი დაწყდება, დაღარაფერი არ იქნება, დარჩება მხოლოდ სადღაც ისი ისტორია, რომელიც რომელიღაც ძეგლები რომლებიც წავიდნენ, იყვნენ ასე. ამიტომ გოდიშვი ხდი ამ გადახოვისთვის, ამიტომ
მე მიმაჩნია რომ მაინც ყველაფერი უნდა იყოს ქართველი ხალხის გადასაწყვეტი. ამისათვის უნდა ვიფიქროთ რა უნდა გააკეთოს ამისთვის და რა არის შესაძლებელი. ამისთვის არის შესაძლებელი ის რომ გაერთიანდეს საზოგადოება. ამისთვის მე არ ვიცი ახლა არის უშუალო დემოკრატია ბატონი მაჟამალაღურაძე. ჩვენ კი ბატონო ერთად მოვიოდით. მე თუ რამის ვამბობ ახლა დღეს მე თვითონ ამ უშუალო დემოკრატიული მოძრაობის წევრი ვარ, იმიტომ რომ ამას ვერ მომწუდები ამას. მე ძალიან მომწონს თქვენი გადაცემები, თქვენი ლაკმუსი, ეს ძალიან კარგი არის. ეს რომ ადამიანებს თქვენ სიმართლეს ეუბნები, ჩვენ ამაში ვჭობთ ერთმანეთთან, ერთმანეთს აზრებს უზიარებთ, რა ჯობია და როგორ ჯობია. ეს არის სწორედ პროგრესი თქვენგან, რომ თქვენ გინდათ დადებითი და კარგი გააკეთოთ ისე ვისთვის იმ ხალხისთვის, რომელმაც შემდგომ გადაწყვეტილება რაღაცაზე უნდა მიიღოს, საერთოდ რასოს. ამისათვის რა არის საჭირო? კი, დავით სახელს. პირიქით, ეს უშუალო დემოკრატიული მოძრაობა არის, თუ ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ თუ გამოეყვნენ თუ არის, ისევ რაღაცნაირად უნდა გააერთიანდნენ, ისევ უნდა რაღაცნაირად ჩამოყალიბდნენ რაღაც საკითხებში. გარკვეული პირები არ აქვს მნიშვნელობას. ყველას ეხება ეს, მეც მეხება, ბატონაჟოსაც ეხება და აბსოლუტურად ყველას ეს გვეხება. რომ მივახციოთ რაღაცა კონსენსუსს, რომ არ მოხდეს დასაქსულობა და რომ სხვა პოლიტიკურ ორგანიზაციებმა შეხედონ და გააკეთონ მოქმედონ ისე, რომ სწორი მიმართულება მიიცეს ამ ერი სახელმწიფოს ჩამოყალიბების საკითხებს. და იცით რა, ჩვენ არასწორად ეროვნულ ლიდერს ეროდებიან. ჩვენ უნდა ყველამ ერთად ჩამოვაყალიბოთ ერი სახელმწიფო. თუ ფსურთ ამის ჩამოყალიბება, თუ არა და ეს ყველაფერი იქნება უტოპია. ამიტომ რაც არის გასაკეთებელი კონკრეტულად იმ თემებიდან უნდა გამოვიდეთ და იმ თემებიდან უნდა ვისაუბროთ. გალბატონო ხათუნა, გეთანხმებით აბსოლუტურად. მე რომ ვთქვი, წერან პროგრესულ ნაწილს წარმოადგენ მე თქვი, ამიტომ კი რო ჩემი თავი გამომეყო და უშა დანარჩენი საკითხი. რა საკითხი, ამიტომ ერთი წუთით გეთანხმა. როდესაც თქვენ ბრძანეთ, რომ არის ხალხი, რომელიც დემოკრატიას ეძახის და რაღაცა რაღაცები ძინავდეგები არიან, ზუსტად იმათ საწინააღმდეგოდ ლაპარაკობ და არა იმათ საწინააღმდეგოდ, ვინც ჯერ ეს არ იცის რა არის სინამდვილეში დემოკრატია. თავისთავად ხადია, ჩვენ მათ უხსნით ეს დემოკრატია რა არის სინამდვილეში, რა სად მოყარეს ეს ძალაუფლება, რასაც ქვია, მაგრამ მე ხშირად ვაწყდები ხოლმე ისეთ ფაქტს, რომ ადამიანმა იცის, როდესაც ესე გამოდის დემოკრატიის წინააღმდეგ, იცის ვის წინააღმდეგ გამოდის, წარმოიდგინეთ, ანუ თვითონ რეჟიმის ინტერესებს ატარებს და ესეთი აი რუსულად გვამბობენ ხოლმე რა, ნავაჟდენი იჯოთ მისლი, ანუ აზრის გაჯერება ხდება იმისა, რომ დემოკრატია დემოკრატია საზღვრობა, ნახეთ დემოკრატია რა შვება დასავლეთ ევროპაში, გამიგეთ და ამით ხალხს ზიზღს გამოუმუშავებს ზოგადად დემოკრატიის მიმართ. გამიგეთ, ესეც ის ტენდენცია, რომელი ტენდენციაც ავტორიტარულ რეჟიმს ხელს უწყობს იმაში, რომ გაძლიერდეს, ხო? და ამიტომ ლაპარაკობ, მე სულ არ მაინტერესებს იმას რა აზრი აქვს. გამიგეთ, მისი არგუმენტი. მე მაინტერესებს ის, რომ დემოკრატია როგორც ხალხის ძალაუფლება სახელმწიფოში უნდა იყოს, სახელმწიფოს მოწყობის წესი და ფორმა, იმიტომ რომ ის არის უფრო პროგრესული. აქედან გამომდინარე ვლაპარაკობ, რომ ვეკუთვნი პროგრესულ ნაცილს მეთქი და ჩემ თავზე ვიღებ პასუხისგებლობას, რომ ეს აზრი დავამკვიდროთ საზოგადოებაში იმის გამო, რომ საზოგადოება გახდეს აი ამ პოზიციიდან. სამართლიანად ესეც დავა ეს აზრი აუცილებლად უნდა გაიგოს ხალხმაც, რომ თვითონ არის ამ ქვეყნის ბატონ პატრონი და თვითონ აქვს ეს უფლება, თუ არა და ყველა ერთად გადაშალოს კონსტიტუცია და წაიკითხოს მეხუთე მუხლი, შემდეგ გადაშალოს კონსტიტუცია, წაიკითხოს 13-14 მუხლი, წაიკითხოს იგივე კანონი რეფერენდუმის შესახებ და ასე შემდეგ. ხო, ამას ჩვენ დავეხმარეთ. საერთოდ 21 წლის კონსტიტუციის 157 მუხლი. და მე მინდა ჩემ მტკიცებულებებით კითებულებები წარმოგიდგინოთ ამის შესახებ. გარკვეულწილად, როდესაც ჩვენ ამაზე მუშაობთ, გარკვეულწილად წარმოიშვა საკითხი, რომ ჩვენ მიგვამართა ისევ წერილობით ხელისუფლების მიმართ და მიმართეთ მოთხოვეთ მათ, რომ წარმოვიდგინათ იურიდიული საფუძველი, იურიდიული დოკუმენტი. ვის მიმართეთ კონკრეტულად? ჯერ მიმართეთ, ეს იყო უსუფაშვილი, იყო მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე, 2016 წელი არის უკვე.
და მიმართეთ. 2011 წელს წერი 11-ში უკვე საუბარი შედის უშუპაში. კი, ეხლაც გეუბნებით იმის მერე, რაც იყო ჩვენს მუშაობასთან დაკავშირებით, იმის მერე. ა შეწყვეტილა პროცესი მარტო შეწყვეტა 2007 წელს, როდესაც თვითონ სააკაშვილის ბონდერებმა დააწყა ჩვენს ოფისს 2007 წლის აგვისტოში, მთლიანად ოფისი ან ჩვენი ტექნიკა ავეჯი აბსოლუტურად ყველაფერი გაიტანეს, ისე რომ პარტიას აბსოლუტურად არაფერი არ აქვს გაცამწერი საერთოდ და კანონიერად კიდევ იმდენად ჩვენ მარცხებები წავიდეთ სწორად, რომ ჩვენ ჩვენზე სხვა სხვა მოქმედებას არ ყოფილა გარკვეულწილად მეცნერე აქ არ ვიყავი გარკვეულწილად ამას არ აქვს მნიშვნელობა. შემდგომ 2010 წელში განხორციელდა სხვა სახელწოდების მქონე პარტიის ჩანაცვლება, ეს არის სოციალ-დემოკრატები, რომ გადაფარილიყო, ანუ იურიდიულად ჩვენ დღემდე ვართ, აი მაშინაც ვიყავით პოლიტიკური ორგანიზაცია, მაგრამ შემდგომ მოხდა, რომ რაღაცნაირად იურიდიული საკითხები წაერთმიათ ჩვენთვის და შექმნეს სატელიტი პარტია, ეს იყო 2010 წელს, ქუთაშორის დიან ჟაზოლიანის მეთაურობით. მე პირადად მასთან არანაირი კონფლიქტური არ მაქვს, ის მისინება არის მან რა გააკეთა, როგორ გააკეთა. ყოველი შემთხვევისთვის ის ქუთაშორის ეცადა კიდევაც და მე შევხვდა კიდევაც და მთხოვა, რომ აი ის შეეძლო მას პარტიაში რაღაც გარკვეული ესენი ჩამოეყალიბებინა პარლამენტშიც. გაყვანა თუ რაღაცები როგორც არის, როგორც ხდება ხოლმე, მაგრამ მე მაშინ უარი განაცხადე, რადგან ეს საკითხი არ მომაჩნდა სწორად და იგივე გასწრულიყო სიტუაციები, რაც სხვა პარტიებმა ვერაფერი ვერ გააკეთეს და სისტემა იგივე სისტემაზე დგანან დღემდე, რაც დღესდღეობით არის. ანუ მე მინდა იმის თქვა, რომ ჩვენ ძალიან დიდი ბრძოლები გადავიარეთ ამის შემდგომ, მაგრამ ვერ მოხდა ეს იურიდიულად, იმიტომ რომ იურიდიულად ჩვენ ვიყავით ჩამოყალიბებული აი ამ იუსტიციის სამინისტროში, როგორც ხდება კანონის პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონმდებლობის და მიხედვით და ნუ დღემდე ვართ. ამის შემდგომ გარკვეულწილად გადავიარეთ ეს პარალიზებები და გარკვეული წლის შემდგომ, აი 2011 წელი დადგა და ისევ ჩვენთვის მოქმედება და ამ მოქმედების დროს მიმართეთ პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ წარმოედგინათ, რომელიც მაშინ ბატონი დავით უზიფაშვილი, რომ წარმოედგინათ 95 წლის 24 აგვისტოს კონსტიტუციური ცვლილების ძალა, რომ არის ძალაში შესული, ანუ დამადასტურებელი იურიდიული დოკუმენტი. მან მოიწია ამ საბუთში, მე შემიძლია თქვენ წერილის ნომერით აბსოლუტურად ყველაფერი მე მოვწეროთ აქიანებს და კანირებს გამოგვიგზავნოთ, რომ პარლამენტში ვერ მოიძიეს და გადასცეს ეროვნულ არქივს და სპეციალური წერილი, რომ მოძიებული იყო ეროვნულ არქივში თუ არის ასეთი რაიმე დოკუმენტი. ამის შემდგომ გავიდა რამოდენიმე თვე, ისინი ფიქრობდნენ უკაცრავად, ცოტა ძნელია წარმოსადგინათ ამხელა ლაფსუსი. ანუ დამამტკიცებელი საბუთი იმისა, რომ 1995 წლის 24 აგვისტოს მიღებული კონსტიტუცია ძალაშია, არ არსებობს. არ არსებობს და კონკრეტულად ჩამოგიყალიბებთ. ანუ უყურეთ, მაშინ უნდა შევხედოთ ჩვენ 157 მუხს კონსტიტუციით, ყველამ გადახედეთ. 157 მუხში წერია იმდროინდელ მოქმედ კანონიერ ნორმაში, რომ კონსტიტუციური ცვლილება შეიძლება განხორციელდეს პარლამენტის წევრთა 2/3, მაგრამ ძალაში რომ შევიდეს სახალხო გადაწყვეტილებით, რაც არ მოეპოვებათ ბატონო ამ არ ხელისუფლებას ეს დოკუმენტი, ანუ სამართლებრივი დოკუმენტი, რომ ეს კონსტიტუციური ცვლილება არის სახალხო გადაწყვეტილებით, ასეთი იურიდიული ფაქტორი არ არსებობს. არ არსებობს. არ არსებობს, რაზედაც საქართველოს ეროვნულ მართვმა გაქვს ოფიციალური წერილი, რომ ასეთი რაღაცა ბუნებაში არ არსებობს. არ არსებობს. ეს პასუხი არქივმა გასცა. მაგრამ
არასებობს, იმიტომ რომ არ აქვს, ვერ წარმოადგენს ხელისუფლება, არ მომხდარა. სამართლებრივად არ მომხდენია ეს. არ მომხდარა ეს ბუნებაში. რომ მოეხდინა, ვერ მომხდებოდა, ხო სწორია, რომ მე რომ მოეხდინა, ვერ მომხდებოდა და ვერ განახორციელებდა. ან ეს პასუხი არქივმა მისცა უსუფაშვილს. და უსუფაშვილმა ეს პასუხი. უსუფაშვილმა არა, უსუფაშვილმა უბრალოდ ჩემი წერილი გადასცა არქივს, რომ თუ იყო ასეთი რაღაცა. ა, გაეცით პასუხი ჟორდანიასო, ხო? კი ბატონო, კი ბატონო. ა, და უსუფაშვილს პასუხი არ გაუცია, უსუფაშვილმა არ გაუცია, არ გაუცია პასუხი უსუფაშვილს და ა, გაქცას არქივმა რომ ასეთი რაღაცა არ არის ასეთი დოკუმენტი. კარგი, ქალბატონო ხათუნა, ეხლა ჩვენ რაღაცნაირად გაგვექცა, მე ცოტა სხვანაირად მინდა წავიყვანო კონკრეტულად, აი ის რამ ზოგადად რა მოხდება, როგორ მოხდება, რანაირად მოხდება, რატო ხდება, ეს ყველაფერი ვიცი. აი მე მინდა წარმოვიდგინო, ეხლა ამ პერიოდში 1995 წელს სიმართლე გითხრათ, მე მსახურობდი საქართველოს შეერაღებულ ძალებში და ძალიანაც არ მაინტერესებდა პოლიტიკა. ცუდია, ცხადია, ცუდია, ეხლა აქტიური პიროვნება ვარ და უნდა დავინტერესებულიყავი, მაგრამ მე ვფიქრობდი 1995 წელს, რომ ახალი დაწყებული გვაქვს, გავადრო, ნელა-ნელა ალბათ ჩამოვყალიბდებით, ალბათ ვისწავლით რაღაცა. მსახურობდი ჩემთვის როიტყვიან სიმართლით და სინდისით და ნამუსით, რაც შემეძლო აკადემიაში, სამხედრო აკადემიაში ვასწავლდი, მასწავლებელი ვიყავი, არ ვიცოდი რა ხდებოდა და ეს 24 აგვისტოს სიმართლე გითხრათ გამომეპარა. მაგრამ 1995 წლის 24 აგვისტოს თქვენ პოლიტიკოსი ქალბატონი ბრძანდებით. უყურეთ. 250 კაცი თქვენ წერანთ თქვით რომ სატელიტი პარტიები დააჯენა შევარდნაძემ. 250 კაცი იღებს კონსტიტუციას. და აქედან ჭეკაკუხილის ხმა არ გამოდის, დებატები არ არის. ის არ არის რა ქვია. ნუ ბატონო, მაგრამ მთელი ტელევიზია, მას მედია, აბსოლუტურად ყველა მათ ხელში ამ დროს. მე შეიძლება, მაგრამ გამარგვიეთ, კი ბატონო. მაშინ არის პორტ ინტერნეტი არც. ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. არის ეს შესაძლებლობა. ბოდიში, მე სხვა შეკითხვას ვუყურებ. შევარდნაძის 250 კაცი იყვნენ ხო სატელიტებს შეძახით. ედპც იყო, სდპც იყო, ანუ წერეთელიც იყო იმ ყველაფერ. იმარჩენ და იყო გამოდის რომ არის სატელიტი, იმიტომ რომ ვინ მოიყვანა? არა, მესმის, მესმის, მაგრამ მაშინ პასუხს გაგცეთ იმას, ვინ მოიყვანა ეს ნეოკომუნისტური ძალა საქართველოს? არა, არა, არ მე არ შევიდი. ეს რო აი არაღი თქვა, ეროვნულ მე არა ვარ აზიადისტი. შემოგეთილო. რომელიმე მაგრამ მას არ ვიკვლევ, მე მაინტერესებს, მაგრამ 250 კაცი იჯდა. იქიდან იყვნენ ის ეროვნული მოძრაობის მეორე ფასს რო ეძახიან ისინიც, ხო? ამ დროს საქართველოსში ცოცხლები არიან და საკმაოდ აქტიურები არიან და დღემდე აქტიურები არიან. ზვიად გამსახურდია ეს მომხრეებიც, რომლებსაც თვითონ პირველ ფასს ეძახიან და არ შევიდნენ პარლამენტში, ხო? მაგრამ ეს მეორე ფასს რაღაცა ნაწილი შევიდა, ის 250 კაცი ყველა მყავს მუსაკაში. და არის ჩვენ ისტორია შემოგვინახა ვინმე სახელი ანგვარი, ვინც ხელი არ მოაწერა კონსტიტუციას, კენჭი არ უყარა. არის ან ისეთები, ვინც გააპროტესტა, გამოვიდა. არავინ არ გააპროტესტა. არავინ არ გააპროტესტა, ხმა მაგნა. არავინ არ გააპროტესტა. ნუ თავისთავად ხადია, ამის მერე ის დასკვნა მოდის, რომელ დასკვნასაც თქვენ ახლა მე მკარნახობთ. მოდი დაუფიქრდეთ. მორჩა დასაფიქრებელი აღარაფერი აღარ არის, იმიტომ რომ ამ ხალხს დღესაც ველაპარაკებით, რო იჯექით და არ გააპროტესტეთ. ან დიდი ბოდიში ჩემნაირები ყვები იყავით, არაფერი არიცოდით რა ხდებოდა პოლიტიკაში და რა გინდოდათ პარლამენტში. ან დიდი ბოდიში შეთქმულები იყავით და ავტორიტარულ რეჟიმს უწყობდით ხელს. რა თქმა უნდა, ზუსტად ეს შეთქმულები იყვნენ, მათ აწყობდათ თვითონ ხელისუფლებაში ყოფნა, მათ აწყობდათ გარიგებები და უწყობდნენ ხელს. უკვე მე 4 წელი, როდესაც არის განსაზღვრული, როდესაც არჩევნებში მოდის პოლიტიკური ორგანიზაცია, დაპირებები თუ არა სხვა თემა არის, 4 წელი როდესაც მოდის ხელისუფალი, ეს ნიშნავს რომ ამ 4 წლის განმავლობაში მან უნდა აჩვენოს უკვე რაღაცა სასიკეთო კეთილდღეობითი ზრები და თუ არა აკეთებს, ის უნდა წავიდეს ხელისუფლებას დაუთმოს სხვას, იმიტომ რომ და ეს ხალხი, იმიტომ რომ არაფრის შემოქმედი ის არ არის, არაფრის მაქნის ის არ არის, გარდა საკუთარი კეთილდღეობისა და არა ქვეყნის კეთილდღეობისა და ესე რომ არ არის, მე უკვე აღარ მიდიან 30 წელიწადი ამ ხალხს. კარგი, გასაკეთებული, გამოკეთებული, ხან დემოკრატები არიან, ხან პოლიტიკაში არიან, ხან აღარ არის გასაკეთებული. ორგანიზაციაში არიან და უყურებთ აი ამ სპექტაკლს. შოუს.
ეგ მე ვისწავლეთ უა უკვე. აი ჩავთვალოთ რომ ქართველი ხალხი მე ვარ, ხო, ერთი რაუსკრეპსიტი დაუშვათ ესეთი. კი ბატონო. განმომხდა ცვირში, დამანგრიეს თავპირი, წამართვეს მიწა, წამართვეს დედა, წამართვეს мама, მომიკლეს ძმა. ეგ ყველაფერი ჩვენ გაგვიკეთეს. ჩავთვალოთ რომ 30 წელი საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის რომ ჩქვა მესწავლა, უკან შემოვრუნდი, აგერ ხათუნა ჟორდანია მიმოწმებს იმას რომ ესეთი რაღაცები იყო და წარსულში მახედებს. რის გამოც ქალბატონ ხათუნას მარტო მე არა. ხო, მარტო თქვენ არა, მაგრამ მოსემუნეში თქვენ გელაპარაკებით. აი, მარტო თქვენ რო არა, ის ვინც მარტო თქვენ არ იყავით და თქვენთან ერთად იყო, ის ხალხი გვაინტერესებს, რატო? იმიტომ რომ ეროვნული ამათ კი არ უნდა ერქვათ, ახლა რომ გაიძახიან ჩვენ ვართ ეროვნულებიო და იქიდან მოდივართო. ზუსტად იმ ხალხს უნდა ერქვათ, ვინც თურმე საჯემოდ ბრძოლობდა, საჯემოდ ომობდა და რომ არა ის, რა ქვია, ინტერნეტი და რა ქვია იმას კიდე მაიკლ ზუკერბერგი თურმე ხო, კაცი შვილი პასუხის მომტანი და ინფორმაციის მომტანი ჩემამდე არ არის. იმიტომ რომ ტელევიზია ვერ გაირღვა, ვერ შევედით, ვერავინ ვერაფერი ვერ თქვა. კარგი, ესე იგი თქვენ რომ 1995 წლის 24 აგვისტოს როდის მიაქციეთ ყურადღება ამ ფანტასტიკურ ბოროტებას, რაც ჩადიოდა, რაც ხდებოდა საქართველოს ისტორიაში? აი ამას ეს ვიცოდით რომ რაც ხდებოდა არასწორად ხდებოდა ეს ყველაფერი. იმ პერიოდში ჩვენს ქონდა შიდა პარტიული რაღაცეები და პირისპირებები, იმიტომ რომ ჩვენ არ მიგვაჩნდა გარკვეულფთას ის რაც ხდებოდა სწორი, ეს უკვე ძალიან დიდი ხნის ამბავია და შემდგომ ამისა უკვე როდესაც მე გავდი გენერალური დივანი აი ამ პარტიაშიც და შემდგომ უკვე ბატონ ვაჟამალაგურაძეც მოვიდა ჩვენ ერთობლივად ჩვენი პარტიის წევრებთან ერთად ჩამოვაყალიბეთ ასე ვთქვათ ესეთი ჯგუფი, რომელიც იმუშავებდა კონკრეტულად აი ამ თემებზე, გამოიკვლევდა და მიმართავდა პოლიტიკურ ორგანიზაციებს, მიმართავდა ხელისუფლებას, მთავრობას და აკავიჩიეთ ესეთი პროგრესული ბრძოლის ესეთი მიმართულებები. რამაც არ გამოიწვია არანაირი შედეგი. ესე ეს რომ წლებშია დაახლოებით 2005 წლიდან უკვე 2005 როდესაც წავიდა, მოდით აი კონკრეტულად ეს როდესაც წავიდა შევარნაძე და მოვიდა სააკაშვილი, ჩვენ ლამაზად ვხარით სააკაშოს, რომ თქვენ თუ არ მოგწონდა შევარნაძის ბაღბოსტანი და სარეველა ბალახები, თქვენ იქ გინდათ ვარდი დარგოთ, ვარდი რომ გინდათ დარგოთ, უნდა გაკეთდეს ეს სისტემა, უნდა შეიცვალოს და გაახარო ქვეყანა. ანუ შენი ვარდები ცოლია და გაუწოდა მე. აი რა მოხდა? შევარნაძე კი არ უნდა შეცვალო, სისტემა უნდა შეცვალო. სისტემა უნდა შეცვალო. ზაკაშვილი კი არ უნდა შეცვალო, სისტემა უნდა შეცვალო და ოცნება კი არ უნდა შეცვალო, სისტემა უნდა შეცვალო. ან ამ ხალხმა თვითონ ვინც არიან, უნდა მიიქნენ ხელისუფლებაში დღესაც, ან ვინც იყვნენ, რომ ყოველთვის ეს ნაღმი რაც არის, რაცაც ეს სისტემა იყოს, ამ გამოსვლებს, ამ რაღაც მიტინგებს დაიღალა ხალხი ერთი აი ამ მიტი ყოველ რამოდენიმე წელიწადში ერთხელ ისე მივარდნები ამ კარვები, მიტინგები და აი ესეთი რა ვიცი ეს რაღაცა ქმედებები, არაპოლიტიკური ქმედებები. ბატონო ხათუნა, ხო, გასაგებია. მოდი ესე თქვენ შევარდნაძესთან ამ თემაზე საუბარი არ გქონიათ, ან არ გაგიგიათ რომ ვინმე სხვა? მე არ მქონი ამ თემაზე შევარდნაძეს საუბარი. მიტომ რომ შევარდნაძეს თვითონ არ აინტერესებდა ეს თემა. მე მქონდა, რა თქმა უნდა, შეხვედრები, მე მქონდა შეხვედრები კოლიუში ჩამოთვლილი საქართველოში, მაშინაც მქონდა შეხვედრა, მაგრამ მას არ აინტერესებდა. და როგორც იცოდა, ყველაფერი იქნება კარგად, ყველაფერი იქნება როგორც თქვენ გსურთ, ყველაფერი იქნება აი ასეთი დამშვიდებებით იყო ყველა ის მოცულობა. ჟალვანა თელაშუთან თუ კონდა შეხედა? კონდა. ეს რატო გეკითხებით, იცით? ეხლა ეს ხო 24 აგვისტოს არ მომხდა რა პირდაპირ? ეს კომიტეტებში განხილვები იყო, რაღაცები ქონდა ყოფილიყო? მქონდა შალვანა თელაშვილთან შეხვედრა, მაშინ იოსებ სათფერაშვილი იყო მასთან და თვითონ ბატონი თელაშვილიც იცით რა არის, სიტყვიერად ემხრობოდა და ემხრობოდა იმ პერიოდისათვის და მეწერილობით ფორმაც მაქვს თვითონ მეგობრული პარტიის, რომ ემხრობა სახალხო აჩალაუფლებას და უსულო დემოკრატიულ
მიწევს მე არ ვიცი ახლა ეს რა ნაერად დღეს რა ნაერად ომ არის არის ასეთ სხვა ალღაზი ქალბატონო ხატუნა ვერ გავიგე და მაშინ კიდევ რატო მიიღო შევარდნაც გოთ იმიტომ იმედია რომ მაშინ სხვა სიტუაცია არ არსებობდა ნუ არ ვიცი რაღაცა როგორი სიტუაცია არ არსებობდა ღმერთი ჯული ნუ არ ვიცი კითხოთ კითხეთ ახლა კითხევ კითხე კითხევ კითხე კითხე ქუჩაში დავიჭირე ქუჩაში დავიჭირე და ჩავიწერე ჩაწერილი მაგ ფეისბუქზე დევს ბატონო შალვა იქ ის რო წერია რატო წერია რატო წერია და ეგრევე დაედო მკვდრისფერი და ეგეთი რაღაცა თქვა რომ ამ თემაზე აი ამ თემაზე შეიძლება დავილაპარაკოთ აი ამ თემაზე შეიძლება დავილაპარაკოთ მოგძანდით ჩემთან ოფისში და სხვათა შორის კი ბატონო მას ოფიციალური წერილიც აქვს გამოგზავნილი და ხელიც აქვს მოწერილი ძალიან ბევრ პარტიებს ჩვენ საერთოდ რომელთაც არც მიგვიბეთ იძულებული ვიყავით რომ წერილები გადაგვეგზავნა და გქონოდა მტკიცებულები მისა ვინ ემხრობოდა ფილტრაციაც მოხდა გარკვეულწილად ამითი პერიოდისთვის რომელი იყო მომხრე სახალხო ძალაუფლების რომელი იყო კონსტიტუციური მართლობის და რომელ სურდა ხალხის სასიკეთო ყოფნა და არა მხოლოდ რაღაცა პარტოკრატიული თავისი რაღაცა მიზნები რაც გამოჩნდა კიდევაც და აი ძალიან ბევრი პარტია ახლა ის იყო ბრეწველებს გადაეგზავნათ არავითარი პასუხი სხვათა შორის რესპუბლიკელებსაც ხელი ან ჩაბარდათ ოფიციალურად ეს რესპუბლიკელებს ხო რესპუბლიკელებს კი ბატონო ლეიბორისტებს ჩაბარდა მაგრამ მიიღეთ პასუხი კონსერვატორული პარტია იყო დაძველი წერილი არ მიგვიდია პასუხი ახალი მემარჯვლეებიდან არ მიგვიდია პასუხი ამასთან დაკავშირებით სხვათა შორის დადებითი პასუხი გასცა გუბას სანიტიზემ დადებითი პასუხი გასცა კოკოს გასახურდია და გუბას ახლა კოკო გამსახურდიას ნაცვლად, გუბას სანიკიძის ნაცვლად და გოგუაძის, ნუ გოგუაძე აცხონოს მერთა გოგუაძე. აა, ვახტანგ გოგუაძე, ხო? ეხლა ამათ ნაცვლად მე უნდა ვიბრძოლო ტელევიზიაში ეგენი არიან ბოლოს. მე არ ვიცი რატომ თვითონ არ ბრძოლობენ. იცით ამას არ აქვს ბატონო თემო. არა, როგორ არ აქვს, ჩემთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თქვენც უნდა იბრძოლოთ, მაგათაც უნდა იბრძოლოთ. ამას არ აქვს საკითხი, ეს ნაციონალები არიან თუ ოცნება. თავარია განახორციელო, ბატონო. ბატონო ხათუნა. თავარია განხორციელდეს სახალხო ძალაუფლება კონსტიტუციურად როგორ მესმის. ის განახორციელებს ამას. მესმის. ვინ იქნება თუ აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ მოცემულ მომენტში, როდესაც მე ბრძოლას ვიცხებ ქართველი ხალხი კრებსითი რო ესე ვთქვათ, კრებსითი წარ არ მინდა ახლა სხვანაირად ვიყო გაგებული, რომ ქართველი ხალხის სახელით რატო ლაპარაკობ. აი, ჩემში ყველაა და უშუალოდ კარგიც, სუდიც, ნაციც, ქოსიც მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ დღეს ყოველ შემთხვევაში რაღაც ნაწილი ქართველი ხალხისა ვიგებ, რასთან მაქვს პრობლემა და ვიცხებ ჩემი თავის სწორად წარმართვას, გამიგეთ? ამიტომ აქვს ჩემთვის მნიშვნელობა, რომ ის რაც თქვენ გაგიკეთებია თურმე და ილუსტრაცია მოგიხდენიათ, მე ეს ინფორმაცია ახლაც მჭირდება. ვიცოდე ვინ საით დგას, იმიტომ რომ რო ვუყურებ ამ დალოცვილს. მაგრამ ადამიან უკაცრავად გაწყვეტილებს ადამიანები იცლებიან ბატონო თემო. მე ხომ არ ვიცი დღეს რა უნდა, ამიტომ რა შეგები ამიტომ ასია დღეს უნდა მოახდინოთ. ყოველ აწმყოში ხდება. ყოველ აწმყოში ხდება სიტუაციების გააზრება. პოლიტიკაც ესეთი რაღაცა, ყველაფერი აქვს თავისი დროული ნიუანსი, თორე ის დროულია. მოჩა. იმას ვერ შევამოაბრუნებ, როგორც ახლა 95 წელს გამიგეთ. მესმის, მართადეთ უნდა დავამთავრო. მე მესმის თქვენ ისიც არ დავამთავრებინეთ წერან შალვანათებში და თლეშვიდან დაკავშირებით. მე მას შეჭმას კი არ ვუპირებ. უბრალოდ ქუჩაში რომ დავიჭირე, შეკითხვა რომ დავუსვი, მდრისფერი რომ დაედო და მითხრა რომ ინტერიმაში მომბძანდით ოფისში და ამ თემაზე დავილაპარაკოთ, მას შემდეგ ოფისში ურეკავთ, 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 მასაც ურეკავთ, მის თანაშემწესაც ურეკავთ, ვერ დავიჭირეთ, კაცი გაგვირბის. გამიგეთ? თანახმა ვარ, კი ბატონო, იქ ისე იყო დღეს ასია. მაგრამ თავისი სათქმელი ადამიანმა ხო უნდა თქვას? გამიგეთ? კი ბატონო, შეიძლება თქვას, რომ შევარდნაძის დროს ორი შეიძლება პასუხი იყოს. ან გამომეპარა, ვერ გავიგე, ან გააზრებულად მივეცი ხმა, ხო? და რატო მაგალითად, ხო? ის ხო უნდა დასამუთება კონდეს, იმიტომ რომ მე დღეს რასაც ვითხოვ, ხო, ჩემსაც ვითხოვ ქართველი ხალხი, სხვისას ხო არ ვითხოვ? ჩემია ის ძალაუფლება და დამიბრუნე, დამთავრდა. ამიტომაც მე მაინტერესებს გუბარ სანიკიძემ, დალოცვილმა, მამაცხონებულმა, თუ იმდენი იცის მელაშვილი იყო კიდევ იმ პერიოდში ერთად მოაწერეთ ჩვენ
შევხვდით ვერაზე მე მასო და აი მაშინ იმ პერიოდში მე რე ყველასთან დავდივარ თამაშია საქმე. აი ჩემთვის მნიშვნელოვანია თქვენ იყავით, ვაჟა მალაღურაძე იყო, კიდე ის ხალხია მნიშვნელოვანი რომ საკადრისა დავაფასო ის ხალხი, ხო? რომ უთხრავთ თქვენ გიბძულიათ ჩემთვის. აი მე გვიან მოვედი გონს მაგალითად, ხო? აწი ვიცი რაც უნდა გავაკეთო, გავიგნებ ჩემ გზას. გამიგეთ? როგორმე აი რომ ქართული ხალხის სახელით ლაპარაკობ ისე მაგრამ გზადაგზა მაინტერესებს ესე კაც ტყილად რო არ უსაყვედურო, თურმე დასაფასებელია ეს კაცი და მე კიდე უნდა უსაყვედურო. არ არის სწორი, ხო სწორია? მაგრამ ჩვენ არ ვიცი დღეს რა რა. კითხავ, კითხავ, კითხავ. კითხავ რატომ დუმს? კითხავ, თქვენ სწორად ახსენეთ, იცით? ტელევიზიებში ვერ გახვიდოდით, თავისთავად ცხადია, დღეს ვერ გავდივართ ტელევიზიებში. რომ არა ის? ხო, რომ არა ესე იგი, ესეთი ტელევიზიები როგორიც აჭარაში ღმერთმა სიკეთე და სიხარული არ მოაკლო სამკაც ჯემალ მეგრელიძე, ხო? ერთი მეორის მიყოლებით რაღაი მოდით და გავდივართ და გავდივართ და გავდივართ, ხო? ესე იგი მეც ვიყავე ბატონი ვაჟაც იყო, ალბათ თქვენც მოგიწევთ მასთან გადაცემაში უშუალოდ. მეორე უცნობი გიორგი გაჩეჩილაძე. ესე იგი შეიძლება ხვალ დახურონ კიდეც. გამიგეთ რა შეესაბამება. მესამე აგერ პატარა ბიჭი ახალგაზრდა კაცი აჩიკო წხოიძე, გამჭოიძე. აი ისინი გვეხმარებიან რაღაცნაირად. ეს ცენტრალური ტელევიზიები პირდაპირ შემეძლია თქვა წარმოადგენენ რეჟიმს, წარმოადგენენ რეჟიმის ინტერესებს. ყველა, ყველა ეს ნაციონალური მოძრაობის ტელევიზიაც, აკი თქვენც ადასტურებთ ამას, რომ სააკაშვილთან იყავით ამ თემაზე, ხო? რა თქმა უნდა. ხო? ამიტომ ჩვენ კიდევ დავადასტურებთ ამას, მაგრამ საქმე ისეა. მაგრამ პასუხი ჩვენ გაქვთ და ხუროშვილი იყო მგონი, თუ არ ვხდები. არა აქვს მნიშვნელობა, ეს გამორიცხულია მაგას. სერილი გვაქვს მათგანაც. სააკაშვილი სამსახურიდანაც 2005 წელს სამსახურიდან კი არა პრეზიდენტი. გამორიცხულია რომ მათ ეს არიწოდნენ, ის წერილიც საკითხული აქვს რომელიც თქვენ გაგზავნეთ, ის ჩვენი წივილი კი. ამიტომაც მიგვიწვიეს კიდევაც. ხო. ხო, ამაშია საქმე. ამიტომაც მე უკვე როგორც ქართული ხალხის ნაწილი გამოვდივარ ჩემი ძალაუფლების დასაბრუნებლად, რა ფორმით ჯერ არ ვიცი, ყველანაირად შევეცდები, რა თქმა უნდა, არ დავარღვიო კონსტიტუცია და არ დავარღვიო კანონი და არ გამოვიწვიო დესტრუქცია, ეს ვიცი, ჩემია დასაბრუნებელი დავიბრუნებ, მაგრამ მე მაინტერესებს და ზუსტად აი თქვენი დახმარებით ამ სურათს აღვიდგენ ახლა. როდის გამყიდეს, როდის მიღალატეს, როდის ბოდიში და გამათახსირეს, ესე იგი საერთოდ კაცად არ ჩამთვალეს. ეწარმოგიდგენიათ 1995 წლის 24 აგვისტოს შედან და გადაწყვიტეს რომ თემურ მიქაუძემ ხმა ჩაიკმინდოს. გამიგეთ? თორე ესე მოხდა, კი ბატონო. არა, ესეა კაცო, ესე იგი ჩვენ მას მივცემთ არჩევნების უფლებას, მადლობა თქვას. არჩევნების უფლებას მივცემთ აი ასეც და ოსპირი და ელოდოს მერე кайცხორებას როდის ვინ მოუტანს, ხო? იმის ლიდერის ილუზიებს შეუქმნით, რომ ასეთ და ისეთ ლიდერს მოვიდა, ძალაუფლებაზე ვაფშე ხმა ჩაიკმინდოს, არ გავაგებინოთ არაფერს და მატყუებენ და 30 წელი უნდა გასულიყო, რომ მე აზრზე მოსულიყავი. ამას წინათ მისაყვედურა რა, რომელიღაცა ტიპმა. მისაყვედურა ეროვნულმა. აქამდე სად იყავი და აქამდე ჭურში ვიჭიქნი? არ ვიყავი აქ. გელოდებოდი და უშუალოდ როდის მომიტანდი იმას, რასაც მპირდებოდი. მაგრამ დღეს შენ სად ახარ? შენ ხო პარტიის წარმომადგენელიყავი, ეს კომუნისტი ყავი, რა ქვია, პოლიტიკოსი. გამიგეთ? დღეს რატო არიღებ ხმას, რომ ძალაუფლება მე მეკუთვნის? ამირჩიეო და ამოვიღებო. წარმოგიდგენიათ? ამირჩიეო ხელისუფლება. ვერ გირჩევ, რომ წმინდოდეს. ვერ გირჩევ, გესმის? ვერ გირჩევ. რატო ვერ მირჩევო? აი ამირჩიეო და მე ამოვიღებ ხმასო. და აღმოჩნდა, რომ თურმე არც ერთს არაც უხებს საქართველოს და ქართული ხალხის ბედი. ყველას აწუხებს, აი ეს ვინც იხევიან შუაზე. ესე გული მაქვს, იცით როგორ დაწყვეტილი ხა? მაპატიეთ ამ ჟარგონით რო ლაპარაკობ თქვენთან თანდასწრებით. კაცი იკლავს თავს, ნუ შემაღონეთო. იმაზეა რაგვარია ეს? შაშიაშვილზე მაქვს ლაპარაკი. დავიღალეო კაცო, ბოლო-ბოლო. ესე იგი თქვენ რა ახირება გაქვთ, რა ძალაუფლებას ითხოვთო? სანამო პარლამენტი ამას არ გადაწყვეტს, თქვენო ვერ მიიღებთო ძალაუფლებას. იგივე წრეზე სიარა. ხო, ამიტომაც რომ მეო ამირჩიეთო პარლამენტში და პირველივე დღეს დავაყენე ამ საკითხსო. ვეუბნები ახლა დააყენე. ახლა თქვი, ხო, იყავი უკვე პარლამენტში მამაცხონებულო. შეხედაშორის იმ პარლამენტში იყო არჩეული, რომელმაც ეს კონსტიტუცია მიიღო. 1992 წლის 92-95 მერე აღარ იყო, კენჭის ხრაზე არ იყო, ეს ქუთაისში იჯდა. გამიგეთ და მაყვედრის თავის თავს. ეგერ მეორე ეროვნული მაყვედრის თავის თავს, EDP და უშუალოდ რაღაცა, ხო? ეგერ მესამე ეროვნული მაყვედრის თავის თავს. ჯო ვის მოგაქვთ? ჩემთვის ეს სიკეთე, მთავარი სიკეთე, წართმეული გავ და ხმას არიღებთ. რა სიკეთე მოგაქვთ? ესე იგი, ნათქვამი გაქვს, შენ ეგდე მან კუთხეში. წამჭამე მაწონი ხმა არ ამოიღო. თურამეს მოგიტანს ჩათვალე რომ ეს იქნება შენთვის სიკეთეო. გამიგეთ?
და აი ეს სიფრიფანა ქალბატონი უნდა მეჯდეს ახლა წინ და მელაპარაკებოდეს თემურ აი ამ დროიდან მოგატყუეს და მას შემდეგ ვიბრძვით. და ამ დროს მე არ ვიბრძვი მასთან ერთად. ცოტა კი მწვენია სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ 2005 წელს მე საერთოდ ხო 2005 წელსაც არ დაინტერესებული ვარ პოლიტიკით. გამიგე? 2016 წელს ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოში შევიტანეთ ბათუმში საკითხი, სწორედ უშუალო დემოკრატიასთან დაკავშირებით. საერთოდ არ მიიღეს განხილვაში. ანუ რა მინდა ვთქვა, რომ არღებულობე. უკაცრავად გაიმეორეთ 2011 წელს 16 წელს საკონსტიტუციო სასამართლო განხილვაში არ მიიღეს. იკარნახოთ, ეს არაფერი არ არის, მაგრამ არ მიიღეს წარმოებაში. ესე იგი, მითხარით ქალბატონო ხათუნა, რა უნდა ვქნა მე ქართველმა ხალხმა მოცემულ მომენტში, ჩვენ ქართველმა ხალხმა ისევ კრებსით ლაპარაკობთ. რა უნდა ვქნა, რომ სამართალი ვიპოვო? სად უნდა წავიდე ისპაჰანში? გაერთიანდეს ეს ადამიანები და რაც შეიძლება მეტი. სხვადასხვა აი ბატონ ვაჟა ძალიან კარგად აქვს ეს საკითხი. ამას დარბაზი ექმნება, საბჭო ექმნება, კომიტეტი ექმნება. რაღაცნაირად უნდა მოხდეს აი ამ ხალხის აქტიცნობიერება, ჩამოყალიბება, რაღაც რომ ამ ადამიანებმა იწოდეს. ამ ადამიანებს უნდა დაუსვათ შეკითხვები. არა, თავისთავად საკითხია. მე ამიცი თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ ძოლის მეთოდებს რამაზე უნდა დასწრეთ? ასე, ასე. დაბრძანდეთ ბატონები, შეიკრიბოთ და მიიღოთ გადაწყვეტილება და შეგნათნოთ ხალხს. გადაწყვეტილება. მე მარტო რო ვთქვა, ეს ჩემი აზრი, ეს ჩემი აზრი იქნება, მე ჩემ აზრს გაწვდი. არა, არა, ეს ჩემი აზრი. რაღაცა შეთანხმდით. ესე ვაკეთებ, შეთანხმებულები ვართ, ვიცით რომ ჩვენ გვჭირდება გარკვეული რაოდენობის აი ისეთი ადამიანების პოვნა, ვინც მზად არის ეს შინაგანად ღვაწლი არ შეურიგდეს ამ სიტუაციას, ჩვენ ამ ხალხს ვეძებთ, მაგრამ ზუსტად ამ ძებნის თვალსაზრისით ხო ყალიბდება ზუსტად ეს ორგანიზაცია, ამას კიდევ ჭირდება თავისმობა, მე აღრიცხვა და კოორდინირება, ორგანიზება, რატო ვიცით, იმიტომ რომ აგერ არიან ამერიკაში, აგერ არიან იტალიაში, აგერ არიან ქუთაისში, აგერ არიან ბათუმში ეს აქტიური ადამიანები. ხო, უბრალოდ ამათ მოყვანა არის სისტემაში საჭირო. რაღაც რაღაც ეს ყველაფერი იქნება სწორია და ის ჩვენი საუბარიც ფაქტობრივად მოცემულ მომენტში ემსახურება ამას. რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა დაინახოს, რომ ჩვენი გაჭირვების გასაღები აი აქ არის. აი აქ არის ჩვენი პრობლემის ყველა გასაღები აი აქ არის. ქალბატონო ხათუნა, ფანტასტიკური მოვლენა იყო აი ეს ჩვენი საუბარი დღეს. კერძოდ, რაში მდგომარეობს ამ მოვლენის ფანტასტიკურობა და მნიშვნელობა? ეს არ ხდება მარტო ის, რომ ინფორმაცია მოვიდა, მივიდა, გავიდა, შემოვიდა რაღაცა და ვიღაცა რამ რაღაცა გაიგო. მოცემულ მომენტში, რასაც ჩვენ ვაკეთებთ აი ამ საუბრით თქვენ და მე, ფაქტობრივად ვიმყოფებით პროცესში, როდესაც ღირებულებათა სისტემის სხვანაირად გადაფასება ხდება. რეალობის შეფასება ხდება. რეალობის ხელახლა დანახვა ხდება, ხელახლა ახმა ხდება. დაყალბებული რეალობიდან გამოვდივართ და ფაქტის წინაშე ვდგებით. ჩვენ ქართველები ხედავთ როგორ გვატყუებს რეჟიმი და ამ როდესაც რეჟიმი გვატყუებს როგორ ვაზროვნებთ. გამიგეთ? იმიტომ რომ არა მარტო გვატყუებს, თან წამლავს ჩვენს მენტალიტეტს. ესე იგი, მიმტკიცებს კიდე თუ არა რომ ქართველები ვართ გამყიდველები. გამიგეთ? მიმტკიცებს კიდე თუ არა რომ ჩვენ არა გვაქვს უნარი რომ სახელმწიფო შევქმნათ. მიმტკიცებს კიდე თუ არა რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ვიღაცის ქვეშ. გამიგეთ? ან ერთთან უნდა ვიყოთ, ან მეორესთან. კაცო, ერთთანაც უნდა იყო და მეორესთანაც უნდა იყო, მაგრამ უნდა იყო რას ნიშნავს ამაზეა ლაპარაკი, ხო? ესე დამოუკიდებლობა ერთმეთქვიანმა კაცმა თქვა, არ არსებობს, მაგრამ არსებობს სწორი დამოკიდებულებები. გამიგეთ? ეს სწორი დამოკიდებულებები უნდა გქონდეს და სწორი დამოკიდებულებები რო გქონდეს, ჯერ შენ თვითონ უნდა იყოს სწორი სახელმწიფო, უნებრივი სახელმწიფო. ამიტომაც ეს ფანტასტიკური მოვლენაა, რასაც ჩვენ. და კიდევ ერთი მომენტი, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისათვის კი აი ამ ჩარჩოშია, სხვა არ არსებობს. ყველაფერი ეს ორჯერ ორია. თვითონ საზოგადოებრივ პოლიტიკური სისტემა საქართველოს, რასაც ქვია, დღეს მოცემულ მომენტში აი ამ რეჟიმის გამო არის დეგრადირებადი. ემას ხვალ ზეგ ასე თუ გაგრძელდა, კიდევ მოწდება რაღაცა, კიდევ მოწდება. იმიტომ რომ მე მინდა კიდევ ხაზი გაუსვა აი ამ საკითხს, რაც ძალიან კინეული არის. ბევრი ჩვენთაგან ისათვის იგივე ეს 90-იან წლებშიც იყო. რა მოხდა და საერთოდ რატომ მოხდა? ეს გარკვეულწილად ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ 90-იან წლებში 91 წელს, როდესაც გამოცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა რეფერენდუმით, ამ რეფერენდუმში მონაწილეობა მიიღეს
საქართველოს ხალხთან ერთად როგორცმა და აფხაზმა ერევნას. შესაბამისად მათ განაცხადეს თავიანთი ნება საქართველოს სუვერენობის ქვეშ თანაცხოვრებისა და მინდა გითხრათ, რომ რეფერენდუმის შეცვლის და რეფერენდუმის გაუქმების უფლება დედაქალაქის არავის არ აქვს. ანუ ეს იურიდიული, ახლა იურიდიული დოკუმენტი გაგვაჩნდა, და წლების მანძილზე არავინ არ იმოქმედა. რატომ არ სურდათ მოქმედება ჯერ შევარდნაძის პერიოდში და არ სურთ მოქმედება? იმიტომ რომ შთაბეჭდილებას ტოვებს ეს ყველაფერი, რომ ეს გაყიდულია, იმ როგორც დავით გარეჯი და საერთოდ ყველაფერი არის ეს ფარსი და გაყიდული. აი ეს უნდა იცოდეს ხალხმა, რომ რა მოხდა და რა მოვლენების წინაშე ვართ და დღეს რატომ ვართ აი ამ კომპანიაში, რაც დღესდღეობით ჩვენ ყველანი ვიმყოფებით. მე მინდა ჩვენი საუბარი, რომელიც აი ესე შეუმჩნეველად ესე ვთქვათ საკმაოდ დიდი დრო დაიჭირა დავამთავროთ ამით. მოცემულ მომენტში ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ დეტალები ძალიან ბევრია და ძალიან საინტერესოა. ხო, მიხარია, ძალიან მიხარია, რომ მე შემიძლია ამ ჩემი პატარა პროექტით თქვენი თავი წარუდგინო ხალხს, ქალბატონი ხათუნაშვილია ადამიანი, რომელიც დიდი არაფერი, ბატონო თემურ, ეს პრობლემები მოვლენა. ვაიმე ღმერთი გიშველით, ისეთი ქალები იღებდნენ მონაწილეობას პოლიტიკაში და ისეთი ქალები არიან ცნობილი სახეები დღეს საქართველოში და ისეთ ქალებს აქვთ რაღაც ძალიან კარგად გძნობ ჩემ თავს, ჩემ საძულეს, მაგრამ მე ვძნობ ჩემო კარგო პოეზიით, ლექსებით, წიგნებით. გასაგებია, მე ვგზნობ თავს სუდად ქართველი ხალხი, იმიტომ რომ ბოდიში და მატენიან იმ ყალბ ავტორიტეტებს, ხო? ესე იგი, ჩემში ეს ცნობიერი და ქვეცნობიერი ერთმანეთს ეჭიდავება, გამიგეთ რა შეესაქმე? ესე იგი, ბოდიში რა, ესე ხო? არ შემიძლია სხვა, მატენიან ამას როგორც ძალიან მაგარ ეროვნულს და ვერ ვიღებ. გამიგეთ? ვერ ვიღებ და დავიტანჯე, თუ ეს ადამიანი წვალობს იმისათვის, რომ დემოკრატია იყოს საქართველოში, თუ ეს ადამიანი წვალობს იმისათვის, რომ ეროვნული ინტერესები გატარდეს. რატომ არის? არა ბატონო, არავით არის ეროვნულობა, ერი სახელმწიფო ჩამოყალიბებაზე აქცენტი. რა თქმა უნდა, ერი სახელმწიფო და არა ეროვნულობა. და მე გე რა თქმა უნდა, მე სახელმწიფოში ეროვნულობაც შედის. რა თქმა უნდა, და მე ამას ახლა თქვენ როგორც კიდე ისეთ სიტყვას, ეს ეროვნულობა, ეს პატრიოტიზმი, ეს ადამიანებს არ როა. მე რა არის იცით, კაცო, ეროვნული სიძნობები, მაგრამ არაფერი არ გამოვა, თუ არ ჩამოყალიბდა ერის სახელმწიფო. სიტყვებს არაფერი არ დაუშავებიათ, კაცო, პატრიოტიზმთან და ეროვნულობასთან და ეროვნებასთან რა მაქვს პრეტენზია? მაგრამ ამ სიტყვებს უყარო ისეთი ხალხი დადგა, რომელიც ფაქტობრივად ხო, ამაშია საქმე და ამიტომაც დავედებ, სად არის ის ჩემი სწორი ღირებულება, სად არის ის ჩემი დასაფასებელი ადამიანი. როდესაც ვხედავ, აი ეს ყოფილა მიხარია, გამიგეთ? ამიტომ ლაპარაკობ, თქვენ თუ გინდათ სულაც იძახეთ თქვენ თავზე, არავინ არავარო, მე ხო ვიცი, მივხვდი უკვე ვინც ხართ. გამიგეთ? იგივე ვაჟამალაღურაძე, კაცო, თურმე ჩემი ინტერესებისათვის იბრძვის. გამიგეთ რა ხდება? იმას კი არ ვიძახი, რომ ვაჟამალაღურაძეზე ძეზამთვარე ამოდის მეთქი. არა ბატონო, გამიგეთ? უბრალოდ მე უნდა ვიცოდე ის ჩემი ხალხი, მე უნდა ვიცოდე ვინ ჩემთვის ირთვის, ვინც ჩემთვის იღწვის. დღეს ისეთი ადამიანები იღწვიან ერისთვის, საერთოდ ამ რეჟიმს იმათი აი წამოწევა არ უნდა და პირიქით ახშობს და ახშობს და ახშობს. გამიგეთ? ამაშია საქმე. უღრმესი უღრმესი მადლობა ჩემთვის ფასო, ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. მე არ მომწონს რაღაცნაირად, შეიძლება ცუდად ჟღერდეს, ხმა იყოს ცუდი, ნახოთ როგორც იქნება, ისე იქნება. ყველა შემთხვევაში მე ალბათ ეს კორონა რო გადაივლის, დავსხდებით, მე თქვენ გიწევთ ფინჯან ჩაისთან, ხო? მივირთვათ ერთად და წნარად და ჭკვიანურად ვისაუბროთ და კიდევ გაუზიაროთ ჩვენ ხალხს. ეს ხო თავზარდამცემია ჩემთვის. ესე იგი, თქვენ წერილი მიწერეთ ამ დარღვევასთან დაკავშირებით უსუფაშვილს. უსუფაშვილს და იმან პასუხი თქვენც არ მოგცათ, ვიღაცას უთხრა გაეცეთ პასუხი, მე არ შემიძლია. კი, რა, ესეც კარგი გააკეთა. კობახიძე საერთოდ არაფერი არ გააკეთა. ვაიმე, კობახიძეზე მოდი ნუმალაპარაკო. ესეც კარგი გააკეთა უსუფაშვილმა, მინდა იცოდეთ. ხო, უსუფაშვილს მადლობა. რაღაცა გააკეთა. მადლობა შევეტყვი უსუფაშვილს, რომ ესეც კარგი გააკეთა, გადაამისა მართა მაინც. ხო და კობახიძეს უშუალოდ მე თვითონ მოთხო პასუხს. მაგრამ კონკრეტულად მაინც არ დასმუნდა მასთან საკითხი და სწორედ ეს არის, რომ უნდა დაისვას გარკვეული საკითხები და 2018 წელში იყო, მგონი აღარ მახსოვს ზუსტად, უსუფაშვილმა საჯარო ბიბლიოთეკაში თქვა, ეს ხალხი რაღაცა ახალს ლაპარაკობს.
ჩვენზე. რაღაც ახალს ლაპარაკობს. კაცი რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარეა და რაღაც ახალს ლაპარაკობს. კონსტიტუციაში ეს ჩანაწერი როა არ იცოდა. წარმოგიდგენია, თან უნდა დაუჯერო, ან არ უნდა დაუჯერო. მაგრამ ყოველ შემთხვევაშიც მას მე. რა, ხა იურისტები არიან, წესით უნდა იცოდნენ, ხო? მაგრამ ანაირი იურისტები არიან, პოლიტიკოსები არიან. კონსტიტუციას თუ არ იციან ის ნორმები. აბა სადღაც. კონკრეტულად ეს დაწერილია აბსოლუტურად ყველაფერი და ძალიან ადვილია, ძალიან ადვილია თითოეულ საქართველოს მოქალაქეს დაშალოს, წაიკითხო, შეადაროს. ამასთან ერთად მერე პირისპირ ესწრნენ კაცო ზარქოა და მელქაძე და მგონი მალაღურაძეც არ ვიცი პირისპირ ესწრნენ და ესაუბრნენ ამ თემაზე. ესაუბრნენ და დღესაც პოლიტიკოსი ედა ხმასაც არიღებს. ყველას მოთხოვთ პასუხს. უღრმესი მადლობა თვირფასო. წარმატებები. წარმატებები, წარმატებები. ჩვენ გვიყვარხართ. მადლობა, მადლობა. გაიხარით.